კლაური დღეს უკანასკნელ გზაზე გააცილეს სამამდე ლურჯ მონასტერში სამოქალაქო პანაშვიდი გამართა, სადაც ხელოვანის ხსოვნას სტილიდან პატივი მიაგეს მის მომეგობრებმა, კოლეგებმა და მთავრობის წარმომადგენლებმა. დემეტრე კლაური 75 წლის ასაკში გარდაიცვალა მომპერალი კორონავირუსის დიაგნოზით გორის სამხედრო ჰოსპიტალში, ხანგრძლივი დროის განმავლობაში მკურნალობდა. Უმძიმესი წუთებია არამარტო ჩემთვის, არამედ ათასობით იმ ადამიანისთვის, ვისაც ვირფასი იყო თემურ ციკლაური, მისი პიროვნება, მისი შემოქმედება. წარმოუდგენელია მასზე წასულ დროში საუბარი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ის მხოლოდ ფიზიკურად დავკარგეთ, სულიერად ის ჩვენს გვერდით იქნება და რაც შეეხება მის შემოქმედებას, ის შემორჩება თაობებს, როგორც ნიმუში ქართველობის, დიდი პროფესიონალიზმის და იმ რაღაცა განსაკუთრებული ელფერის, რომელიც მხოლოდ თემურ ციკლაურს შეეძლო რომ დაემკვიდრებინა სცენაზე თუ სცენის მიღმა. 19 წლიდან მის გვერდზე მომიწია სიმღერა ანსამბლი ვერიაში, ადამიანი რომელიც ყოველთვის, აი იცით როგორი სიტყვოთი გხვდებოდა, ყოველ რეპეტიციაზე, ყოველ კონცერტზე ღიმილით, როგორც სცენაზე იყო, ხო თქვა, უფრო ისეთი სერიოზული, ცხოვრებაში იყო აბსოლუტურად სხვა ადამიანი, თბილი და ნუ აი რაღაც ძალიან ვიჭირსაო. თემურმა მთელი ეპოქა შექმნა. ეპოქა დატოვა ამ წოთის სოფლისთვის. საბედნიეროდ ბედნიერი კაცად მიმაჩნია მე. მიუხედავად იმის ამ დიდი ტკივილისა, რომ მხოლოდ ერთეულები ახერხებენ, რომ თავის შემდგომ წოთის სოფელს ამდიდრებენ თავიანთი შემოქმედებით. ყველანაირად ლეგენდარული პიროვნება იყო. როგორც ადამიანი, როგორც კაცი, როგორც არტისტი, ყველაფერში მისაბაძი პიროვნება იყო. და მადლობის მეტი მე მისთამი არაფერი არ მეთქვის. ახარებდა მთელ საქართველოს თავის ხელოვნებით და თავისი პიროვნებითაც. და მერთმა გაახაროს მარადიულად მისი სული.